თანამედროვე განათლების სფეროში სწავლა, განიხილება როგორც პროცესი, რომლის დროსაც ხდება არა მხოლოდ ცოდნის გადაცემა, არამედ ამ ცოდნის კონსტრუირება მოსწავლის მიერ. და ამის ერთ-ერთი ხელშემწყობი ფაქტორია სასწავლო გარემოს შექმნა. სასურველი სასწავლო გარემოს შექმნისთვის ერთ-ერთ ძირითად კომპონენტს მოვიაზრებთ თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენებას საგაკვეთილო პროცესში. ფერიის საჯარო სკოლას აჭარის განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტრომ გადასცა ლეპტოპები და პროექტორები, რომელიც ძალიან გვეხმარება პედაგოგებს, რომ საგაკვეთილო პროცესი წავამართოთ უფრო ეფექტურად და მრავალფეროვნად. აბრეშუმის საჯარო სკოლის დაწყებით საფეხურზე აჭარის განათლების სამინისტრომ მომავლის სკოლის პროგრამის ფარგლებში გადმოგვცა საჩუქრად სხვადასხვა სახის ტექნიკა, პროექტორები, ლეპტოპები, ხმის გამაძლიერებლები, რომელსაც ძალიან კარგად ვიყენებთ სასწავლო პროცესში, აქტიურად ყველა მასწავლებელი მრავალფეროვანი გახდა გაკვეთილები, რა თქმა უნდა, ფაქტიურად უნივერსალური მიდგომა გამოგვდის, იმიტომ რომ.